საბერძნეთის სოფელ კამატრიადესის მოსახლეობის ნაწილი და მოხალისეები 7 დღის განმავლობაში საკუთარი ძალებით ცდილობენ ტყის დაცვას, ტყის რომელიც ბევრისთვის საარსებო წყაროა. Საბერძნეთში 1987 წლის შემდეგ ყველაზე დიდი სითბური ტალღაა, რის შედეგადაც ტყეები გახმა და მთელი ქვეყნის მასშტაბით მასიური ხანძრები გაჩნდა. ყველაზე მძიმე მდგომარეობა საბერძნეთის კუნძულ ებიაზეა, სადაც სოფელი კამატრიადესი მდებარეობს. Ადგილობრივები მთის მწვერვალზე ხანძართან საბრძოლველად სატვირთო მანქანებით ავიდნენ. მათი უმრავლესობა სახანძრო აღჭურვილობის გარეშეა. დღეების განმავლობაში ხელსაწყოების ნაცვლად ისინი ხისტოტებსა და წყალს იყენებდნენ. ზოგი ცეცხლის ბილიკზე ხეებს ჭრიდა, რომ გავრცელება შეჩერებულიყო. არავისგან მიგვიღია დახმარება. როგორც ხედავთ, არც სახანძრო მანქანებია, არც თვითფრინავები, სულ არაფერი. აქ ყველანი მოხალისეები ვართ, არავითარი დახმარება არ მიგვიღია. საბერძნეთის ტყის ხანძრები მეტწილად ლოკალიზებულია. ცეცხლმა 10,000-ობით ჰექტარი ტყე და 100-ობით სახლი გაანადგურა. ერთი მოხალისე მეხანძრე გარდაიცვალა. ორი მეხანძრამაშვილი ინტენსიური თერაპიის განყოფილებაში მოხვდა მძიმე დამწრობით. 60,000-ზე მეტ ადამიანს კი იძულებით მოუწია საცხოვრებლის დატოვება. ჩვენი უმრავლესობა ფერმერია, ტყეზე ვართ დამოკიდებული. პროდუქტს ტყიდან ვიღებთ, მაგალითად შეშას ბუხრისთვის. ჩვენს შემოსავალს დიდი დარტყმა მიადგება. ევიას ჩრდილოეთ ნაწილში ხანძარს, რომელიც სამაგვისტოს გაჩნდა, 900-მდე მეხანძრე, 50 სახმელეთო ჯგუფი და 200-ზე მეტი მანქანა ებრძოდა. ცეცხლს 14 სახანძრო ვერტფრენი აქრობდა, თუმცა ძლიერი კვამლის გამო ხელვადობა ხშირად არ არის, რაც ვერტფრენებს საქმეს ურთულებს. ხანძრის გამოწვევ მიზეზებთან დაკავშირებით გამოძიება მიმდინარეობს, რამდენიმე ეჭვმიტანილი კი უკვე დაკავებულია.